მარნეულში ყურბან ბაირამის დღესასწაული აღინიშნა ადგილობრივ მაჰმადიანებს ეს დღე საქართველოს პრეზიდენტმა მიულოცა. მიხეილ სააკაშვილი მარნეულის მეჩეთში მივიდა და სასულიერო პირებს გაესაუბრა. მან ადგილობრივი ლიდერების და მოსახლეობისგან დეტალური ინფორმაცია მიიღო რეგიონში არსებული პრობლემების შესახებ. პრეზიდენტმა ადგილობრივ ხელისუფლებას რამდენიმე დავალებაც მისცა. გუბერნატორმა უახლოეს ხანებში სასმელი წყლის სათავე ნაგებობა უნდა შეაკეთოს და სარწყავი არხების რეაბილიტაცია მოახდინოს. ყურბან ბაირამი მაჰმადიანებისათვის ტრადიციულად ქველმოქმედებით სრულდება. ამ დღეს გაჭირებულ მოსახლეობას ტკბილეულს და ხორცს გადასცემენ. ხელისუფლებამ და პრეზიდენტმა დღეს ეს ტრადიციად შეასრულეს. მე როგორც საქართველოს პრეზიდენტს თქვენ ძალიან მიყვართ. მინდა მოკე ეს არ არის მხოლოდ თქვენი დღესასწაული, ეს არის საქართველოს დღესასწაული, იმიტომ რომ თქვენ ჩვენთვის ხართ ჩვენები, ჩვენიანები. ამიტომ თქვენი დღესასწაული, თქვენი ბედნიერება, თქვენი წარმატება, ეს არის საქართველოს დღესასწაული, საქართველოს ბედნიერება და საქართველოს წარმატება. და მინდა გითხრათ ყურბან ბაირამს მუბარაკ ოლსუნ ყველას. თქვენ იცით როგორია ტრადიცია, რომ წელს ვისაც დაეხმარებით, მომავალ წელს ის სხვას დაეხმარება. და ასე ჩვენ ყველანი უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. ყველანი დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, იმისათვის რომ ჩვენი საქართველო დავაყენოთ ფეხზე.